22 აპრილს დედამიწის დღე აღინიშნება. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურ გარემოსდაცვით ღონისძიებაში ყოველწლიურად 200-მდე ქვეყნის ათასობით ორგანიზაცია და მილიონობით მოხალისე მონაწილეობს. ამ დღეს შეუერთდა გურჯაანის მუნიციპალიტეტიც. ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით ყველა სოფელში დასუფთავების აქცია გაიმართა. პარალელურად კი მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი მაჭავარიანმა საკრებულოს თავმჯდომარე ვანო ბერიძიშვილთან ერთად ვეჯინის ამაღლების სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიაზე გამწვანების აქციაში მიიღო მონაწილეობა. მათ მრავალწლოვანი ნარგავები დარგეს. დედამიწის საერთაშორისო დღე 1970 წლიდან აღინიშნება. გურჯაანის მუნიციპალიტეტში დედამიწის დღე აღვნიშნეთ. მერი საკრებულოს და აიპ-ის თანამშრომლებმა ქალაქ გურჯაანის დასუფთავების აქციაში მივიღეთ მონაწილეობა. დასუფთავების აქციასთან ერთად გამწვანების აქციაში ჩავერთეთ. ამაღლების ტერიტორიაზე რამდენიმე ჯიში ხე დავრგეთ.